მოგესალმებით მეგობრებო, როგორც ხედავთ CS:GO სკინზე ვარ, დეპოზიტზე გვაქვს $1000. ეს ვიდეო ცოტა დაალაიქეთ, არ გამოიწერეთ. პრომოკოდი არის ZERONO, რომელსაც როდესაც გამოიყენებთ 10% დაგერიცხებათ, რო გამოიყენებთ აი აქ და 50 ცენტს გავჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე. ასე გვაქვს გათამაშება, ულამაზესი. წეს როდის გვეკიდება? 2 4 16. ეს ყველა აგვისტოში მაქვს დამატებული. ანუ რა მაგრად თამაშება წინ ეს სკინები, წარმოიდგინეთ, რომ ამ თვეში მარტო სამი სკინი მაქვს დამატებული. ხო, ნუ იქითა თვეში მოეკიდება 2 სექტემბერს ცეცხლი ამას 4-ში და ამას 16-ში. მაგრამ თუ 5 დოლარს დაადეპოზიტებთ, მაინც გაქვთ ჩვეულებრივ შანსი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სკინი თამაშდება, როგორც ხედავთ, ცეცხლის გარეშეც. წამოწევას გისურვებთ, ვინც გათამაშებაში იღებთ მონაწილეობას. სამი სკინია, ფასებს ხედავთ რა, როგორ, რანაირად და რა ღირს. კაი, მოდი ახლა ჩვენ case battle დავიწყოთ ერთი, ჩავსვათ სულ რაღაც ხუთი მოგებაზე ოღონდ სკინი freeway-ზე, ესენი იქნება. ეს ეს ორი ხო არის უკვე? ეს ნიუ აღარ არის ბიჭო, გამომიპარა რამე თუ პროსტა ნიუ აღარ აწერია. კაი, ესენი ბანძები არ გვინდა. კაი, მაშინ ესე ვქნათ. ფევერი ერთი. ესე და რომელი ჩავსვათ აბა კიდე? ერთი მეხუთე. ანუ ეს რა ღირს? დავაი ესეც ჩავსვათ. 10 кейს 264 დოლარია. ხუთი, ყველა არის ჯესტერი და საინტერესო იქნება რა, ვნახოთ. რა როგორ გამოგვივა. Add bot. მოდი ჩვენ არ მიჩაელა დავამატოთ და აქეთ რენდომები გავუშვათ რა. დავაი, ძელაში. მოგება გვინდა აუცილებლად. ეს რა 400 დოლარიანები დავუყიდე, იქით 300-იანი დავუყიდე. ე ბიჭო, დააგდე ერთი ჯესტერი ეხა. ო, აქ ბევრია. აუ, ე დავუდო 500 დოლარიანი? არა, იაფიანი. კაი, ბოლოს გვაქვს შანსი 200 დოლარი უნდა მოვიგოთ. და წავაგეთ. თან ბევრც არ წაგვია. 100 დოლარი წავაგეთ ზუსტად. ცუდია. კაი, შევდევთ თორში 9200 პოინტი გვაქვს, ამას ვყიდულობთ. მერე გადავდივართ кейსებში და ვხსნით ეგრევე 45 დოლარიან ორ ცალს და მაგის ძმაკაცსაც ორ ცალს. აი ესე, ამას ორი. ნორმ, გაჩინა ხარისხს, რა თქმა უნდა. კაია, ორივე კაი ხარისხია და ამის ძმაკაციც ორი. ესენი აქაც იგივე იყო, არ ღირს ეს 90 დოლარზე არის. ო, აქაც პროფიტი გვაქვს, მაგრამ პატარა წინა кейსთან შედარებით. მოდი გავხსნათ ეხა რა იცი? M4-ის кейსი რა ღირს ჯესტერზე? გავხსნა. ძალიან დიდი შანსია, რომ აი აქედან მოყოლებული დაგვიდოს ყველა რა, ეს უძვირი ღირს, ეს უფრო უძვირი ღირს, ნუ ეს კი იცით რა ღირს და ესენი ვაფშე. მოდი გავხსნათ ერთი ცალი. აი ეს ოთხი დაგვიგდე. ნახე რა დაგვიგდო. აუ, აქ რამდენი M4-ია, ისე მე რა მაგარი ვარ და. მე რა მაგარი ვარ, რომ ამდენ M4-ში გავხსენი. კაი, გლუვსში დაგვიგდე აბა რამე. ეს არა მგონია ძვირი ღირდეს, ყველაზე 8% აქვს. კი ბატონო, 56 დოლარია ეს არაფერს აღარ აგდებს, ეს кейსი დანერფეს აშკარად, იმიტომ 9 9 9 9 10 10 10 10 8 8, მერე მოდის ორიან, აი ეს მაინც რო დააგდოს ხოლმე არის 400 დოლარიანი რა, ეს 600 დოლარიანი, ეს 600 დოლარიანი, ესეც 800 და ნუ იზრდება და იზრდება. პროსტა არ აგდებს, მაგრამ კი გავხსნი. მიდი ჰა. იქით რო გადახვიდე 260 დოლარია წესი თუ კაი ხარისხია. მინიმალ არია. 260 ღირს, ხო? აა, დაჟე 360 ღირს. ხო, ნუ მთლად ტრაქშიც არ გაგვისროლა. კაი, აბა რადიოსტანცია რა. წავიდეთ აპგრეიდში. არა, ჯერ არა, 10 დოლარიანსაც გავხსნი ახლა მე. ერთ ცალს სადა გვაქვს 10-იანი. აჰა, G2-ა. აი ეს ხელფერი დაგვიგდე რა. ეხლა 1500 დოლარი ვერს. არ დაგვიგდო. აი ეხლა უკვე წყანარად upgrade-ში შეგვიძლია წასვლა, სადაც ამეებს და ამეებს ჩავდებ თავიდან ამასთან ერთად. გავუშვებ 10x-ზე აუცილებლად და მარჯვნივ. აი რა ბოზია. აი როგორ არ უნდა მეთქვა ეხლა ეს სიტყვა? როგორ არ გაჩერდა ამდენი ხანი? მეთქი დავაგდე და ეგაა თქო და რა გააკეთა? რამდენი გვაქვს სულ? 500 დოლარი. კაი, ჩვენ შეგვიძლია აქ ჩვეულებრივად. ეს არა, ეს არა, ეს გავუშვათ, მოდი 5x-ში მარცხნივ. დავიგდებ და მარჯვნივ. არა. მაგრამ აი ხა ყველანაირად რომ მარცხნივ უწევს ხალხო რა გავაკეთო? თან არ არის ისეთი კუში ეხა აქ, რომ მოდი 2x-ში გავუშვათ. და აი რაღაც პონტში ყველანაირად მარცხნივ უნდა დააგდოს. აბა რა. კაია. 900 დოლარზე ავედით. 900 დოლარზე ავედით, მაგრამ თემა ისაა, რომ 2x-ზე ეხა 2x-ზე ეხლა ჯერ არ გვაწვავს ეს თანხა, იმიტომ რომ 2000 მაინც მინდა. მე წიკიანი ტიპი ვარ. ისევ მარცხნივ მგონია, იცით? ორჯერ აქეთ რო დააგდო. დააგდე ეს? წინაზე შევცვალე და წავაგე და მოდი დავტოვოთ და კიდევ კაი დავტოვეთ. აი ესე უნდა დავპროფიტდეთ, ხედავთ? მოვატყუეთ მაინც ეს. ამას კი ეგონა რომ ეხლა გადავცვლიდი როგორც მაშინ, მაგრამ არ გადავცვალე. და 2000 დოლარი მოვიგე. დაალაიქეთ ეს ვიდეო აუცილებლად. არხი გამოიწერეთ. პრომოკოდი არის ZERONO, აი აქ როდესაც გამოიყენებთ ჩემ პრომოკოდს, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხებათ 10%, 50 ცენტს გარკვევთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე, ასევე გვაქვს გათამაშება, სადაც დეპოზიტზე არის რენდომად, თუ დაადეპოზიტებთ 5 დოლარს, მიიღებთ სამივე სკინში მონაწილეობას, 360, 700, 530 დოლარიანი სკინები თამაშდება. წარამატებებს გისურვებ და მომავალ ვიდეომდე. ნახვამდის.